9 17-ის 23 მაგალითი. ვიხილავთ სარდოლებას ლოგარითმ x კვადრატს პლუს 9 ლოგარითმ კვადრატ x უდრის 40. ხარისხის მაჩვენებელი ორიანი შეიძლება გადავსვათ ლოგარითმის ნიშნის წინ. მაშინ მივიღებთ სარდოლებას 2 ლოგარითმ x პლუს 9 ლოგარითმ კვადრატ x უდრის 40. შემოვიღოთ აღნიშვნა ლოგარითმ x უდრის y-ს. მაშინ მივიღებთ განტოლებას 9y კვადრატს პლუს 2y მინუს 40 უდრის 0-ს. განტოლების ამოხსნით მივიღებთ y უდრის მინუს 24-ს ან y უდრის 2-ს. დავბრუნდეთ აღნიშვნას. როცა y უდრის მინუს 24-ს მივიღებთ ტანგენს x უდრის მინუს 20, მაპატიეთ, ლოგარითმ x უდრის მინუს 24-ს. ლოგარითმის განსაზღვრის თანახმად მივიღებთ x უდრის 10 ხარისხად მინუს 24-ს. ახლა ავიღოთ y-ის მნიშვნელობა 2. მივიღებთ ლოგარითმ x უდრის 2-ს. 2 წარმოვადგინოთ ლოგარითმის სახით, რომელსაც ფუძედ ექნება ათიანი. მაშინ 2-ის ნაცვლად იწერება ლოგარითმ 10-ის კვადრატი. ლოგარითმის მოხსნის შემდეგ დაგვრჩება x უდრის 100. ადვილი შესამჩნევია, რომ ლოგარითმული განტოლების განსაზღვრის არეა x მეტია ნულზე და სვადის მიღებული მნიშვნელობა 10 ხარისხად მინუს 24 და 100 ორივე დადებითია. ამიტომ განტოლების ამონახსნებია x უდრის მინუს ის x უდრის 10 ხარისხად მინუს 24 და მეორე ამონახსნია x უდრის 100.